როგორ შეაფასებთ ქართველი კანონმდებლების ორწლიან საქმიანობას? Ამ შეკითხვით პალიტრატივი დღეს საზოგადოებას მიმართა. Სამწუხაროდ პარლამენტმა იმ ადამიანების ნდობა ვერ გაამართლა, ვინც მას ასეთი ნდობა გამოუცხადა. Rato ra არის ამის მიზეზი? Ამის მიზეზი გახდა რამდენიმე ფაქტორი. Მართალი გითხრა და არა ვარ გვაყოფილი მანდამაინც, იმიტომ რომ მე ვარ აფხაზეთიდან, კერძოდ გაგრიდან. Ну, როგორი გვაყოფილი უნდა ვიყო საერთოდ თავროპის? Ან და აქედან, ან და იქედან, ან ახალი, ან ძველი, არა. საშინდო. Არაფერი არ გაკეთებულა ჩემს აზრით, ცუდის მეტი. Და კანონები, რომლებიც გამაგრებულია ისეთ უაზრო მიზეზებით, რომ იმის იქით არ არსებობს. ჩემი აზრით, დადებითად ერთად იყო რაღაც ხარვეზები, მაგრამ თითქოს შემთხვევაში მე დადებითად შევაფასე. ფიქრო მე, რაღაცა ნორმალურად წაიყვანონ ზავის ცუდი სოფელი და ჩვენც გაგვახარონაც. არა, მაგას დრო უნდა ხო, ორი წელი არაფერი არ არის. Ო არ არის არაფერი. მაგას უნდა 1-4-5 წელი ალბათ. Ну, ყველაფერი დაალაგონ თავის ადგილზე. Მე ვთვლი რომ პარლამენტის ორწლიანი მუშაობა მეტნაკლებად ნაყოფიერი იყო და მეტნაკლებად აისახა თბილისის ცევრ როგორც სხვა რეგიონებზე და თუმცა ბევრი ხარვეზი იყო ნამდვილად და ხარვეზების აღმოფრის შემთხვევაში მაშინ ან თუ არ გავითვალისწინოთ რამდენიმე მცირე ხარვეს ეს იყო ძალიან ნაყოფიერი. ყველაფერი ცუდად, იმიტომ რომ ამ ხელისუფლება რასაც შეკრიბდა ხო? არაფერი არ არის ქალაქში და ქვეყანაში. საშუალო ну საშუალოდ რა უფრო მეც მოველოდი დადებითად საშუალოდ პოზიტიურად ცოტა მძიმეთ მიდის ასე ვთქვათ შესრულება მაგრამ მაინც პოზიტიურია რაც შეგვიდენ არაფერი ასრულებ ისე რა დიდი ვერაფერი რა ვიცი ასე მგონია რომ ბევრი ვერაფერი შედეგები არ არის კანონებს რომელსაც იღებენ შეიძლება ითქვას კარგია მაგრამ განხორციელებაში ცოტა მოიკოჭებთ.